სესხის ეფექტური და ნომინალური საპროცენტო განაკვეთები. სესხის პირობები ნომინალურ და ეფექტურ საპროცენტო განაკვეთებსაც მოიცავს. Რა არის ეფექტური საპროცენტო განაკვეთი? Რა საჭირო ინფორმაციას გაცვდით ის სესხის პირობების განხილვისას და რით განსხვავდება ნომინალური საპროცენტო განაკვეთისგან? Როგორც ამ მაგალითში ჩანს, ნომინალური საპროცენტო განაკვეთით მხოლოდ სესხის საპროცენტო ხარჯის დაანგარიშებაა შესაძლებელი. Მაგრამ სესხის გაცემა მხოლოდ საპროცენტო ხარჯებთან არაა დაკავშირებული. Სხვა ხარჯებიც ხშირია, მაგალითად, სესხის გაცემის საკომისიო, განაღდების საკომისიო, დაზღვევის პრემია და ასე შემდეგ. ეფექტური საპროცენტო განაკვეთი სესხის ყველა ხარჯს და ამ ხარჯების გადახდის პერიოდს, ანუ ფულის დროში ღირებულებასაც ასახავს. ეფექტური საპროცენტო განაკვეთის ძირითადი ფუნქცია სესხთან დაკავშირებული ყველა ხარჯის შესახებ ინფორმაციის მოწოდებაა, რაც არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. მოდი მაგალით შევხედოთ. ვთქვათ, არჩევანი ამ ორ შეთავაზებას შორის უნდა გააკეთოთ. თუ ამ ორ სესხზე მხოლოდ ნომინალურ საპროცენტო განაკვეთებს შეხედავთ, მეორე შეთავაზება უფრო ხელსაყრელად მოგეჩვენებათ. 8% ნაკლებია 10%-ზე. მაგრამ სესხებზე, პროცენტებთან ერთად, გაცემის საკომისიოცაა გადასახდელი. ეს ხარჯი კი არა ნომინალურ, არამედ ეფექტურ საპროცენტო განაკვეთებშია ასახული. მათი შედარებით კი, პირველი შეთავაზება უფრო ნაკლებ ხარჯიანია. 11.58% ნაკლებია 12.78%-ზე. ანუ თქვენთვის უფრო ხელსაყრელი გამოდის. სესხებთან დაკავშირებული მეტი ინფორმაციის მისაღებად, ასევე ეფექტური საპროცენტო განაკვეთის კალკულატორის სანახავად, ეწვიეთ ფინანსური განათლების პორტალს. finadu.gov.gr ჩემი ფინანსური მეგზური.